Vanumera Bishulis, Sajaro Gamuchena, Naționalul Mudraoba, și da, pirespireba Saharmov, smedie și caustal de cadre, bine, omlipsi, chance, Romera Bishulis, Naționalul Mudraoba, regionalul Șehodra, sestreba. Am cadre bis Gasajaro Bishem, de Gair, Corum Partii, Scopile, Helmtuan, Elicornis, premier, deși ne-am sacut ministri, tavari opozițiului partii, Sertan, Natal și Gahiziene, Basitus, Macioris, Hoaze, Hamagla, sacutare poziția Gheorghe Ruruam, da, Pixira, Romelic, Taus, Poșci, Cersum, Mera Bishulis, politica și da, Bruneba, Hold, Pidzine, Ivanișulis, Pisaris, Sasar Gebluda, Opil, ministrs, Rusul, Spetsam Sahurotan, Kaușeșitski, Adanașa Ulips. Randina Tsuauja, da, Pirispireba, Naționalul Mudraoba, și Ertertertii, Opil, Lideris, Piguris, Gamuda, Ravideo, Masala Gaurcel, da, Socialul Celși, Natalia Jahutașului, Gurteba, Pirda Pireterși. Tiah Vanomera Bishuli Gushinda Pixires Pochi Sadaci Shehda Naționalul Mudraobis Mhardam Cerebs Partiis Opilz Evrebs da Opilz Alovanebs Ami Samsahueli Video Kadrebi da Potosuratebi Socialul Kselshi Gavrcelda Shekreba Erted Restoran Shigai Marta Tumca Chuentvis Utsnobiam Shehodris Detalebi Magalitat Arvicit Naționalul Mudraobis Mhardam Cerebma Imjeles Tuara Vanomera Bishulfan Shida Partiul Sakitrebze Tumca Dres Mera Bishulis Gamochenas Nik Amelias Mhardam Cerebi Gamoi Hmaunen Magalitat Gheorghe Roru, am socialul Kselshi, წერილობითი განცხადება გაავრცელა, სადაც ის პირდაპირ წერს, რომ მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილს აწყობს ვანომერა ბიშვილის დაბრუნება ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიაში. Მისი თქმით, ნიკა მელიას ებრძვიან რეტროგრადი მოხელეები მერა ბიშვილის თამადობით. Ის ასევე ეჭვს გამოთქვამს, რომ შესაძლოა ვანომერა ბიშვილს კავშირები ჰქონდეს რუსულ სპეცსამსახურებთან და საკმაოდ სკანდალური ინფორმაციაც გაავრცელა. Gheorghe Roru, ის აცხადებს, რომ პირად საუბრებში უცხოლო პარტნიორებთან Vanomera Bishvili, Mihail Saakashvili, Adanasha Ulep, da 2008 წლის ომის დაწყებაში, Nika Melias flangshi აცხადებენ, რომ Mera Bishvilis გამოჩენამ კიდევ ერთხელ დაადასტურა თუ რეალურად ვინ დგას Levan Khabeishvilis უკან. Ისინი ფიქრობენ, რომ Vanomera Bishvili სურს, რომ კულისებიდან მართოს პარტია, რაც მართვის ყოვლად მიუღებელია, და Nika Melias მხარდამჭერები ამბობენ, რომ Levan Khabeishvili არის ნომინალური ფიგურა, რომელსაც არ გააჩნია პოლიტიკური წონა და რომელიც არიხებს რეალურად არანაირ გადაწყვეტილებას. Candidatii rom dai că nebinat colau xabeșiu sud crește iscolau avidat cu aro bevicnebi candidat. Cine am văzut deno arabitari interesiu anu merabișus arab să iam procesi chartuiz. Dai hoi sau cere bău gamu xta sura gata orio de cuira tu sami cuira ta axla la para cumru diacat cem xars biches. Vizina Ivanișus o lazem eta dat scops o lazem eta dat scops ro anu merabișuli os național mozdrobis cina plangze. Ეს იმას ნიშნავს, ჩემი გადმოსახედიდან, რომ ნაციონალური მოძრაობა მუდმივ ოპოზიციაში იქნება, თუ ამ ფორმაციით წარსდგება. Ასე რომ, ამ თვალსაზრისით, ახლა მე მომისმენია მანამდე განცხადებები, რომ ის საერთოდ არ იყო ჩართული ამ არჩევნებში, შიდა პარტიულ არჩევნებში, მაგრამ გუშინ უკვე თქვენ იცით, რომ ერთ-ერთმა ადამიანმა დადო საჯაროდ აღნიშნული ფოტო და შესაბამისად ამ ყველაფრის უარყოფა ძალიან რთული იქნებოდა და დღეს შესაბამისად უკვე ვისმენთ აბსოლუტურად საპირისპირო განცხადებებს, რომ ის დიახაც რომ ჩართულია. Nika Melias მხარდამჭერების ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს. თავად Levan Khabeishvili, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატი, აცხადებს, რომ მის უკან არავინ არ დგას. Ის თუ ვერაფერს ვერ ხედავს იმაში, რომ ვანომერა ბიშვილი მას უჭერს მხარს, და ასევე ადასტურებს იმასაც, რომ საარჩევნო კამპანიაში აქტიურად იღებს მონაწილეობას ვანომერა ბიშვილი. Diah, Vano Merabishvili tu chadis sadme da tu vinmes amobilizebs imistvis rom chven generaluri bzola gvak rusi oligarkis cinaamdeg da amaze ase vtkat amaze shishebia kartul otsnebas da Bidzina Ivanishvilis da eshinodes rotsa laparakobt rames farulobaze. Ar uite, ეს ადამიანი ფოტოებს იღებს და სოციალური ქსელით ავრცელებს და მეტი საჯაროობა რა უნდა იყოს, არ ვიცი, სამიულინებო იმას ხო არ გამოწერს, ან სამსახურში უნდა მივიდეს სადმე, ანუ თქვენ იცით, რომ რამე ოთახი აქვს და იქ უნდა გამოცხადდეს. Იტყუებიან, როდესაც ლაპარაკობენ ამაზე. Vano Merabishvili 2020 წელს საპარლამენტო არჩევნების დროს, როგორც რიგითი წევრი, იყო აქტიურად ჩართული საარჩევნო კამპანიაში. Ესენი ხო ყველა იციან, რატო იტყუებით, მეგობრებო? Იყო ჩართული და ზუსტად მაშინ მისი დახმარება თქვენთვის იყო აბსოლუტურად მისაღები და ზუსტად ესევე როგორც რიგითი წევრი ეხლაც არის ჩართული.
ყველა სამ ძალიან მოკლე ფეხები, იმიტომ ნაციონალური მოძრაობა არის ერთი ოჯახი და ყველა ყველაფერი ხო ვიცით. Ნაციონალური მოძრაობის შიდა პარტიული არჩევნები 28-30 იანვარს გამართება. ამ მომრჩევლები უკვე 28 იანვარს დილის 10 საათიდან შეძლებენ ხმის მიცემას და ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობისთვის 4 კანდიდატი იბრძვის. ესენი არიან ნიკა მელია, ლევან ხაბეიშვილი, გიორგი მუმლაძე და ნონა მამულაშვილი.